ქალაქში მიმდინარე მოვლენებს აფასებს დღეს ბათუმის საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. ჟურნალისტი სოფო ჟღენტი მიიჩნევს, რომ აქცია მართული იყო, თუმცა ვისი მხრიდან ამის დაკონკრეტებისგან თავს იკავებს. მისი შეფასებით ადამიანები, რომლებიც აქციაზე იყვნენ, განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩეოდნენ. საკითხთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა საზოგადოება ბათუმის გამფუძნებელმაც. შოთა გუჯაბიძე აცხადებს, რომ მსგავსი ვანდალური ფაქტების აღკვეთა პოლიციამ უფრო მოკლე დროში უნდა შეძლოს. თოჯინებისა და მოზარდმაყურებელთა თეატრის მმართველი მედეა ჩარკვიანი კი მიიჩნევს, რომ აქციის მონაწილეები იყვნენ მართულები და მისივე შეფასებით მსგავსი მოვლენები ხელისუფლების მხრიდან ხელის შეწყობით ნამდვილად ვერ იქნებოდა. სამართლები არასრულ პირველ რიგში თუ ჟურნალისტებს არ უნდა შეგონებულიყო. ეს იყო აბსოლუტურად ეგზალტირებული მასა და მე არ ვიცი რა პრინციპით იყვნენ ისინი ასეთი აგრესიულები, ასე დამუხტულები, ასე მომზადებულები და ასეთი სიძულვილით აღტყინებულები. ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ ეს რა თქმა უნდა ბუნებრივია, არაწყობდა ხელისუფლებას და არ იქნებოდა ხელისუფლებიდან მართული. ჩვეულებრივი კრიმინალი, რომელიც უნდა დაისაჯოს ძალიან ადეკვატურად. ესეთ ტიპის აქცენტები კეთდებოდა, რომელიც არც ღირსეულია, არც უბრალოდ ადეკვატურია, აბსოლუტურად გაუგებარია და კონტექსტიდან ამოგლეჯილია, ამის თქმა მინდა, და საერთოდ არ ასახავს რეალობას. ამიტომაც მომეჩვენა, რომ რაღაცა ფორმით ეს არ იყო ბუნებრივი მდგომარეობა, გუშინ აგორებული ტალღა აქციის, და ცოტა არაბუნებრივად მომეჩვენა ასევე ადამიანების რაოდენობა, იმიტომ რომ ყველა ბათუმელები ვართ, ყველა ვიცით ამ ქალაქის რიტმი და აქტივობა და ჩვენ ვიცით, რომ აი ესეთი ტიპის აფეთქებები ამ ქალაქს არ ახასიათებს. ეს იყო ადამიანთა ჯგუფი, რომელმაც არ იცოდა რა უნდოდა. ბუნებრივი ამას აქციას ვერ უწოდებს და რა თქმა უნდა სამართალდამცავებმა დააგვიანეს რეაქცია, იმიტომ რომ როცა ადამიანები და მით უმეტეს ბევრი ადამიანი წარმოადგენს საფრთხეს, როგორც საზოგადოების ისე საკუთარი თავისთვის, ფიქრობ, რომ ძალისმიერი ქმედება, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში სავალდებულო იყო გაცილებით ადრე.